სასტუმრო ამბასადორში სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ხელმძღვანელებმა და საქართველოში დარეგისტრირებული ავიაკომპანიების წარმომადგენლებმა ახალ რეგულაციებთან დაკავშირებით იმსჯელეს. საქმე ეხება წესს, რომელიც საჰაერო ხომალდში ჩასხდომაზე უარის თქმის, რეისის, გაუქმების ან ხანგძლივი დაგვიანების შემთხვევაში მგზავრებისთვის კომპენსაციის გაცემას და დახმარების აღმოჩენას გულისხმობს. შეხვედრაზე ავიაკომპანიების წარმომადგენლებმა რეგულაციებისა და ვალდებულებების შესახებ დეტალური ინფორმაცია მიიღეს. წესის მოთხოვნები ეროვნულ და უცხო ქვეყნის ავიაგადამზიდვებზე ვრცელდება, რომლებიც საერთაშორისო ან ადგილობრივ საჰაერო გადაყვანა-გადაზიდვებს ახორციელებენ. წესების ძალაში 1 სექტემბრიდან შევა. საქართველო როგორც ერთიანი ევროპული საჰაერო სივრცის წევრი აღებული აქვს ვალდებულება რომ დანერგოს ევროპული რეგულაციები და მეორე მხრივ ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია მგზავრებისთვის. თქვენ მოგეხსენებათ რომ გადადებული რეისების დროს ავიაკომპანიებს დღეს საქართველოს აეროპორტებში არ აქვს გავსი ვალდებულება კანონმდებლობით გაწერილი. ირადა ჩემი გამოცდილებიდან ძალიან ბევრჯერ შექმნია პრობლემა მგზავრთან უშუალო ურთიერთობისას. ეს არის ძალიან კარგი საშუალება იმისა, რომ ავიაკომპანიას აჩვენო თუ როგორი რა წესის მიხედვით უნდა ითანამშრომლოს და მოექცეს მგზავრებს.